საგამშვიდობის ბატონიდან მიხარიან დიდარი კაცი ყოფილხართ. საერთოდ მიყვარს დიდარ ხალხთან საუბარი. საგამშვიდობის. თავისებური დამოკიდებულება აქვს ხორების. რა უქენით მოიც ამეთქი. გაიტანით და საწაირეთ მე. ქვენს მაყურებელს და გისმენდი და ვიდან ბოლომდე და წარეთ მერიმებოდა, იმიტომ რომ სასაცილო იქნებოდა. ალბათ სულ სხვა კონტექსში ახლა სატირალია. იმის და დღეში ვარ. პირველ რიგში ალბათ იმას უნდა გაუსვა ხაზი, რომ რაში ჭირდება კონტროლის პალატას, რომელსაც გამოძიების და არამარტო გამოძიების სამსახური ქვია. ხო. ეს მანამდე დავამთავრებ ჩვენამ საუბარში და კიდე გადაერქვა სახელი, ამიტომ მოიხსენიოთ ისე როგორც იყო. ასე ვთქვათ, საჯარო საშუალებით, მასმედიის საშუალებით მიმართვა. დაბარების უფლებაც აქვს, გახდის უფლებაც აქვს, დაკითხვის უფლებაც აქვს, შემოწმების უფლებაც აქვს. შემოწმება დაიწყეო ამას რატო აცხადებს წინასწარ. ნე, ორგანო. მარტივია, ხო? აქ შალპიერზე ელაპარაკი, თორე როგორ აი ამ განცხადების უკან რა რეალობა დგას. ქალბატონო ნათია მოგელაძე მარიცის? ქართულმა საზოგადოებამ არიცის რომ რა რეალობა დგას, რა 6 მილიონზეა ლაპარაკი, რა თანხაზეა ლაპარაკი, რატო გადის ეს თქვენი ანგარიშიდან თუ გადის და რატო ესე გამოგაქვთ და მერე რას უშვებით? ამ 6 მილიონზე საერთოდ როგორ უნდა ვილაპარაკოთ არ ვიცი, იმიტომ რომ იმას რასაც ხვდები და უცებად მეტყვი, გეტყვი შენს და მეტყვი ჩვენს მაყურებელსაც. ჩემს პირად ანგარიშზე, ჯერ პირველ რიგში განცხადება უნდა გავაკეთო. 58 წელი რაც დაუბოგინო ამ ქვეყანაზე და არასოდეს, არათუ ბიძინა ივანიშვილს და ეკახე ხვედელიძეს, არავის არასოდეს არ ჩაურიცხია არც ერთი კაპიკი. და ზუსტად ამის მომიდოდა რომ ქალბატონო ნათია მოგელაძემ არ იცის ეს? ბოლოს და ბოლოს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის 9 თვე. აქამდე იჯდა 3 წარმომადგენელი ეროვნული ბანკისა, მე რე ერთი ოხსნეს, ნუ გაუშვეს ჩვენგან და ორი ზის დღეს ყველა ოპერაცია წინასა რა კონტროლს არიციან, ვის ანგარიზია ლაპარაკი, რა ანგარიზია ლაპარაკი, ვინ ვის ურიცხავს. საქართველოს საერთოდ ესეთი განცხადება ბოდიშს ხვდი, ეს სიტყვა უნდა გამოიყენო, მაგრამ პრაქტიკულად ციბრიყვეში გადანაშაურებენ. თუ კი ადამიანს უნდა რაღაცა ოპერაცია ჩაატაროს, არაკანონიერი რაღაც ფული გაათეთროს პირობითად, ესე ვთქვათ, ხლა ისეთი კატეგორიის ბანკირი, როგორც თქვენ ახარ და ვთქვათ, ისეთი ბიზნესის ფლობელი, როგორც ბიზნეს ივანიშვილი, რაღაცა სხვა სქემის მოფიქრება შეიძლება, ალბათ რომ ესე პირდაპირ საკუთარი თანამშრომელი არ დაწვა, ესე ვთქვათ. ეს ყველა ნებისმიერი ბანკირმა იცის, როგორ შეიძლება რაღაც ფულის გათეთრება შემოვიდეთ გზით, არ არის ეს. აი ზუსტად იმ ხალხზეა ეს შავი პიარი გათვლილი, რომელიც აი ამდეს ვერ გაიაზრებს, თუმცა ეს მარტივზე მარტივია, ხო? რეალურად სულ დაგვიკარგია ჯგუა გონება. ხო, სპეციალურად თავს იღუპავ ხო? თუმ ჩუქნიდა და ვერ გავიგეთ რომ ნაჩუქარი უნდა დაიბეგროს ჩვენ ესეთი გაუნათლებელი ხალხი ვართ. კიდევ ერთხელ გეუბნები და ეს ძალიან კარგად იცის ქალბატონო ნათიამ და აქ რო ჭეშმარიტების ერთი მარცვალი მაინც იყოს, დიდი ხანია უკვე ნოდარჯავახშვილი მინიმუმ ციხეში იჯდებოდა, ნუ და კიდევ ერთი 10 მაგი ოდენობით დაგვაჯარიმებდნენ ალბათ პარალელურად მე და ეხა 5 მაგი, ანუ 4 პოტენციალურად და მე 5 მაგი მეკუთვნის, მაგრამ ბიზნესს უნდა და ბიზნესს უნდა დააჯარო. პოტენციალურად 30 მილიონს ელოდებო თქვენგან ბიუჯეტი ეს. ნუ ძალიან გაცილებით დიდხანს მოუნდება მაგ 30 მილიონის ზოდის ვიდრე იმ 75 მილიონისა, რომელიც ვითომ იმ პროცესებიდან უნდა დაიწყოს. დაუბრუნდით ხოლმე საზოგადოებას, მეტყვი ბარემ, სინამდვილეში რა არის? ალბათ რაც ქონდა თქვენულობაში, იმიტომ რომ ზუსტად ვერც მე ვერ ვამბობ, დღეს სამწუხაროდ არ მომეც საშუალება რომ მენახა ის ანგარიში. იმიტომ რომ ეს განცხადება გაკეთდა თუ არა საქართველოში არ დარჩა ჟურნალისტი, ვინც არ დარეკა და მე ორ ტელეფონზე ერთად საუბრობდი, ზოგ შემთხვევაში სამზე ერთად, უნდა ვერ ნახე. თუმცა ჩემი ინფორმაციით სულ ლაპარაკი არის დოლარებში 2 მილიონზე ცოტა მეტი. აი განვი წლის დასაწყისიდან პერიოდში. ეს არის ბატონი ბიზნეს და ქალბატონი ეკას ანგარიში. მინდა მოახსენო ქალბატონ ნათია მოგელაძეს, რომ ისეთი მდიდარი ადამიანები, როგორც ბატონი ბიძინა, არ დადიან ყოველდღიურად ბანკში ან ფულის გამოსატანად, ან რაიმე ოპერაციის ჩასატარებლად. ჩვეულებრივ მათ ყავთ დობით აღჭურვილი პირები, რომლებიც ამ ოპერაციას ასრულებენ და ესე სხვანაირად რო იყოს, ნახევარი მსოფლიო სიცილით დაიხოცებოდა. და მე ვარ მათი დობით აღშურული პირი და ის პირადი ანგარიში ნოდარჯავახშვილი, რომელიც ქალბატონ ნათია გაახმოვანა დღეს, ეს არის პირადი ანგარიში ბატონი ბიძინასი და მისი მეუღლის ქალბატონ ეკა ხვედელიძის. განკარგავთ უბრალოდ ბატონ ბიძინას დავალებით ამ ანგარიში. რა საკვირველია და
ეგლა მე ზოგიერთისგან განსხვავებით ოჯახში გაზრდილი კაცი ვარ და არც სურვილი გამჩენია და არც თავხედობა არ მაქვს რომ კითხო ბატონ ბიზნეს რაში გჭირდება თქვა ეს ფული და სხვადასხვა არც ბიზნეს მიუხედავად ჩვენი დამოკიდებულებისა არასოდეს არ მოუყოლია რაში ხარჯავს ის ფულს და ის რომ სოფლიოში ერთ-ერთმა უდიდესმა მილიონერმა მილიარდელმა 6 თვის განმავლობაში, ეხო გეუბნით ამ ციფრებს გადავამოწმებთ, მაგრამ თუ გნებავთ 6 მილიონი ლარი იყოს, ბატონო. 6 მილიონი ლარი რომ დახარჯოს თავისი ოჯახს და პირად საკუთრებას, ვინმეს უკვირს? მე ვერ გეტყვი, მე მარტო არ წარმოვიდგენია რა შეიძლება ღირდეს იმ სასახლის შენახვა, რომელშიც ის ცხოვრობს და წარმოვიდგენთ ახალი ალბათ. მაპატი ეს განათება მარტო რამდენი ნაგვისფულია გადა. ახალი არხი არის მე მგონი. მე მანამდე მუშაობას დავიწყებდი, ბევრი დრო მქონდა. და შუადღისას როცა ცხელოდა, შემდიოდი და უყურებდი ხოლმე. იქ აჩვენებენ მილიარდელების ცხოვრების ამსახო, რომ აქვს 250 მილიონიანი, თქვათ, გემი და იქ მიიწევს, თქვათ, ადამი კონკრეტული დიდარი ადამიანი, სოფლის ყველა ცნობილ ვარსკვლავს და თქვათ 3 დღე, 4 დღე, 5 დღე ზოგჯერ ერთი კვირა, იქ რაღაცა ეს კახურ ჭაჭას არსვავენ. იქ ერთი ბოთლი ვისკი შეიძლება ღირდეს 50000 დოლარი. ეს მათი საქმეა ბატონო, და მოდი დავანო დიდრების ცხოვრების განხილვას ისედაც. კი ბატონო. გადავიდეთ უშუალოდ იმაზე, რაც მოხდა უკვე ქართულ ჯგუფთან დაკავშირებით. ჩვენი პროგნოზები რაღაც არ გამართლა. ჩვენ ორი ვარიანტს განვიხილავდით, რომ ან მოხდებოდა ხელმეორე აუქციონზე გატანა, ან სახელმწიფო საკუთრებაში გადატანა, მოხდა რაღაცა სხვა. იზოლებითი მართლა. არის ეს კომპრომისული ვარიანტი, გარკვეულწილად თუ რაღაცა სხვა ამბავზეა საუბარი. დღეს ეს მაგას ვერ შეხვდა. აი ჩვენი თანამშრომლობა. აი თუ გნებავთ სხვათვის განმავლობაში, ჩემი თუ გნებავთ პირდაპირ ნებისმიერ ჟურნალისტად. სულ მაგ თემით ვიწყებ, რომ რატო მეკითხებით მე და იზოლებულს ხდით, რომ ვიოცნებო ან ვიმარჯიებო? თუ გითხეთ იმად, რის გაკეთებას აპირებთ, მაგრამ ისინი პასუხს არ გაძლევენ, მე იზოლებულია, ჩვენ ერთ იზოლებულს ხდით. ისინი პრობლემაა, რომ ჩვენ კანონი თქონა ამის უფლება და გავაკეთე. არის ეს. ამიტომ მარჩიელობაში ვერ ვარწყავთ ყოველთვის ზუსტად და აქ არაფერი გასაკვირი არ არის. ხათაშორის ეს ნაწილი არასოდეს არ იყო მე როგორც ვიცი გამოყენებული საქართველოში, თუმცა კანონიერია გასაკვირი. ანუ რა მოხდა? პირველმა გადაწყვეტილება მახსულების სახემ არ მოიტანა ეს სასურველი შედეგი და ეს შედეგი მე არაერთგზის თქვენ ბრძანეთ რომ ეს არ დადგება ეს შედეგი შეუძლებელი იმიტომ რომ იდეაში იყო მხოლოდ რომ შეეშინებინათ ბატონი ბიძინა და გადაეხადა მას ეს ჯარიმა ნუ ეს არ წინასწარ თქვი თუ არ გამოვა მაგრამ ამას ელოდებოდნენ მე მახსოვს მე მგონი ქალბატონ ნათიამ განაცხადა ზუსტად რამდენიმე დღის წინ ერთი კვირის წინ თუ აბა რას იზავსო ბანკს ვარ დათმობსო ნუ ყოველშვეში ვიღაც სახელმწიფო წარმოადგენ განაცხადა ანუ დარწმუნებულები იყო ნუ ეს არ გამოვიდა შემდეგ ის ორი ვარიანტი რომელიც გინდა გაეკეთებინათ იქნებოდა აუცილებლად პირდაპირი და ღია ხელყოფა უცხოელების საკუთრებისა რომლებიც გამოაგზავნეს თავენ წარმოადგენლები დაატვირთული აბსოლუტურად ლეგიტიმური უცხო სახელმწიფოს და საერთაშორისო კანონმდებლობით დამტკიცებული დოკუმენტებით და აჩვენეს შეიტანეს სარჩელი ხო რომ არ არის ნუ ეს ბიზნეს იმანიშვილისა ეს ჩემიაო. ამიტომ ექსპროპრიაცია პირდაპირ ვერ განახორციელეს და გამოსავალი მოძებნეს ასეთი, თუმცა ესეც პრინციპში ექსპროპრიაციაა, მაგრამ რამდენად არის ეს გამოსავალი? დღეს განვიხილავდით და წერია რომ ამ იზოლებით მართლაც პრინციპში აქვს ყველა უფლება, რაც აქვს მესაკუთრეს. თავი დავინებოთ იმას, რომ თქვათ, როდესაც ეს არის, თქვათ, ჩვენ შევსწრები ვარ საქართველოს ბანკებში ყოფილი ასეთ სიტუაცია შესულა იქ იზოლებითი მართველი, გაკოტრების მართველი ერქვა მაშინ. ხო, ის ხარამია. სხვა რამეა, მაგრამ ნუ პრინციპი მუშაობის, ხო, იქაც ცდილობდნენ ბანკის რაღაც აქტივების გაყიდვას იმისთვის, რომ დაეკმაყოფილებინათ, ხო, მეანაბრები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში როგორ მუშაობს კანონი? ერთის ხვი ნათქვამია, რომ იზოლებითი მართველი, მართალია პერიოდი არ არის მითითებული, მაგრამ იქნება მანამ, სანამ არ მოახერხებს ამოიღოს ეს 75 მილიონი არდაფაროს ჯარიმა და შემდეგ ქონება დაუბრუნდება კლავ მფლობელს. მეორე ხვი მას აქვს ვალდებულება, რომ გაისტუმროს ეს დავალიანება სახელმწიფოს წინაშე, ეს არის სახელმწიფოს ადამიანი და ეს არის უფლებამოსილი იმუშავოს ისე როგორც მფლობელმა. ანუ მას შეუძლია რაღაცები გაყიდოს. აქციებს ვერ გაყიდის, მაგრამ შენობა გაყიდოს, ტექნიკა გაყიდოს, ასე შემდეგ. აქვს თუ არა მას ამას უფლება? არ ვიცი. იმიტომ რომ ეს პროცედურა ასეთი მიმართულებით გაწერილი არ არის ყოველშვეში კანონმდებლობის იმ ნაწილს, რომელსაც მე გავცნობი ვარ ოდესმე. ეს გაკოტრების მართველი სხვა შემთხვევაში ინიშნება და მას უფლებები აქვს. და აქ ლაპარაკი პირდაპირ არის პრინციპში. თუ სწორედ წავიკითხავთ კანონს, კანონის იმ ნაწილს, სადაც მეტნაკლებად გახსნილია ეს ნაწილი, აა საუბარია იმაზე, რომ ნაყოფით
ბუნებიდან მიღებული ნაყოფით, ანუ მხოლოდ ახლად შექმნილზეა საუბარი. ანუ აი ეს ჩანაწერიც ნიშნავს, რომ ქონებას ვერ შეეხებიან. ქონებას ვერ შეეხებიან. თუმცა სარგებლობს ფლობელის უფლებებით. ანუ ფლობელს შეუძლია ქონებასაც შეეხოს და რაც უნდა ისკნა. არა, მაგრამ აი ეს შეზღუდვა არის. ხეშურ კანონში რაწერია, ძალიან ბევრს არ აინტერესებს მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა დაველოდოთ ალბათ ხვალინდელ დღეს, იმიტომ რომ სასამართლო ვალდებულია მიმართულებების მისცეს იმ ადამიანს, რომელსაც დანიშნავს მართველად ამ სტრუქტურაში. ლაპარაკი იქნება ალბათ ქართულ ჯგუფში და ალბათ ლაპარაკი იქნება საზედამხედველო საბჭოს ფუნქციების შესრულებაზე. პრინციპში რა უნდა ქნან უფრო ახალი? რამე არ იცოდნენ? მე წეღანაც თქვი და ეხლა ვიმეორებ. 9 თვეა ეროვნული ბანკი ზის და ყველა ოპერაცია სინასარ ვათანხებთ მასთან. ეს ოპერაციები ყოველდღურად მიდის სადაც ჯერ არის, მათ შორის პროკურატურაში. ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ახალი რა უნდა ქნან, რა უნდა ნახონ? ან რატომ მართავს ის ახალი მართველი თქვათ ნოდარ ჯავახიშვილს უკეთესად? თუ 9 თვის განმავლობაში წარმოიდგინე რა თქმა უნდა თქვენ იძულებითი მართველი მაინც ხართ, რეალურად შეიძლება იყოს. თუ 9 თვის განმავლობაში ამისთანა საკმაოდ დიდ ბანკში და რაც თავი ამისთანა პრობლემატურ ბანკში არაფერი არ დაუშავებია ნოდარ ჯავახიშვილს, ეხლა რა საშუალება გაუჩნდა ვერ გავიკეს სახელმწიფოს. მაგრამ თვითონ სასაცილოა, ხო ის, რომ აი შენ გყავს მანქანა. დე მე გეუბნები რომ ეს ისევ შენი ქონება, რომ მე ვიმ, მაგრამ შენ ამაში ვერასოდეს ვერ დაჯდები, არც გარეჭვის უფლებას მოგცემ და არც ხელის დაკარებისას. მე ვიმლი მანამდე არ გავცვითავ ამას ბოლომდე და ისე შენია. მადლობა. კარგია, ხო? ბატონო, რაზე არის ლაპარაკი? მოდი ვადებზე რომ ვისაუბროთ. მე მესმის რომ თქვა ქონების აუდიტი რთული საკითხია, მაგრამ რამდენი ხანი დაჭირდება მაგალითად ქართულ ბანკს იმისთვის რომ მოიტანოს 75 მილიონი? ძალიან ქართულ ჯგუფზე ვერ ვიტყვით ახლა. მოდი ახლა გეტყვით, რომ ეს შეიძლება შექმნილი სიტუაციიდან გამოსავლის პოვნა, მე შემიძლია შევთავაზო ხვალინდელ დღეს უკვე იცის და მისმეს ძალიან კარგი. თუ კი ეს ეგრეთ წოდებული მართველი იმდენ ასე ვთქვათ მარიფაც გამოიჩენს, რომ ქართულ ბანკს დაუბრუნოს სახელმწიფოს მიერ უკანონო წართმეული 190 მილიონი ქონება და აღვადგენთ რასაკვირველია შესაბამისად საკრედიტო დავალიანების იმ ნაწილს, რომელიც ჩამოვწერე ჩვენ ბალანსიდან, რასაკვირველია ჩვენ გვექნება გაცილებით მეტი შანსი, უბრალოდ გაკეთება მართლაც ექნება მეტი შანსი შედარებით მალე უზის, მაგრამ გეტყვით აი შარშან რო არაფერი არ მომხდარიყო, ანუ ჩვენს წინააღმდეგ არ განხორციელებულიყო არაერთი ტერორისტული აქტი და ეს საზოგადოება ძალიან კარგად ახსოვს, ჩვენ 16-18 მილიონ მოგებაზე გავიტოვდით. ანუ დაახლოებით 5 წლიანი პერიოდია თუ ამ ტემპში შენარჩუნდება. თუ შექმნის ქვეყანა ოაზისურ გარემოს ამ ბანკის საქმიანობის, თუ შეიძლება ეს 25 მილიონამდე გაიზარდოს წლიური მოგება და აგერ ბატონო 3 წელიწადში იქნება. ამ შემთხვევაში თქვა, ეხლა უცხოელი პარტნიორების რეაქცია თუ იცით? აი ამ ახალგაზრდა რასაკვირველია ეხლა ისეში მათ ქონება ისე თქვა დარდაკარგეს, მაგრამ დაკარგეს 75 მილიონი ფულით. სანამ არ გადაიხდის ამ ბლექს რასაკვირველია? არავინ არ მიირთმევს, რომ ეს თქვენია ბატონო და ჩვენ ქონებას არ ვეხებით, არანაირი ექსპროპრიაცია როგორ გეკადრებათ, ეს დემოკრატიული სახელმწიფოა. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, თუმცა არ მაქვს ასე ვთქვათ დასაბუთებული თანხმობა, რომ ყველა ეს დამფუძნებელი აუცილებლად გააგრძელებს დავას სასამართლოთი და თუ გნებავთ იმ გარანტიით, რომ აქ ვერაფერს ვერ მოიგებენ, ფიქრობ რო ეს დაამთავრებდა საქართველოს სასამართლო ხელისუფლებასთან ურთიერთობას და ისინი ჩართავენ საერთაშორისო სამართალს, მით უმეტეს რომ აი სულ ცოტა ხანში ძალიან სერიოზული აუდიტორული ორგანიზაცია მსოფლიო ბანკთან შექმნილი დაიწყებს საერთოდ ბევრი იმ უკანონობის გამოძიებას, რომელიც ჩვენს ქართულ ჯგუფის, მათ შორის ქართულ ბანკის მიმართ განხორციელდა და მე თუ არ ვწდები ისინი 16-ში ჩამოდიან უკვე, ანუ პარალელურ რეჟიმში ესეც იქნება. ანუ ისინი შეაფასებენ თვითონ ქართულ ბანკის ღირებულებას, ქართულ ჯგუფის ღირებულებას. არა, ბევრ საკითხებს დაკავშირებს სამართლებრივ. ყველა უსამართლობას, რომელიც ჩვენი ჯგუფის მიმართ იყო განხორციელებული და მათ შორის განსაკუთრებით იმ ნაწილს, რომელიც ყველაზე მეტად ეხება იმ მსოფლიო ბანკთან შექმნილ აი ამ ორგანიზაციას, რომელსაც საერთაშორისო დიდი ძალიან ავტორიტეტი აქვს,
შეისწავლიან ისინი და საერთაშორისო თვითონ აქვს უფლება რომ ის არის მათი დასკვნა არის პრაქტიკულად სასამართლოს არის და კი არგუმენტი ეს არის სასამართლოს კი რომ თვითონ შეუძლიათ ეს არბიტრაჟია საერთაშორისო გადაწყვეტილებასაც ისინი მიიღებენ და ძალიან რბილად რო ვთქვა უხერხულ მდგომარეობაში მოუწევს ქართულ ხელისუფლებას ყოფნა თუ იმ პერიოდისთვის ხელისუფლებაში ისევ იქნება. Ну, რა პერიოდზე არის აქ საუბარი და რა განსხვავებაა? ახლა ისინი არც ისეთი რეაქტიულები არიან, იმიტომ რომ საკითხების შესწავლას და მეტუმეტეს მოგეხსენებათ, როცა ძალიან მაღალი ავტორიტეტის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ შექმნილ, სოფლიოს შექმნილ არბიტრაჟო სამსახურზეა საუბარი, ისინი ყველაფერს ძალიან გამოწვლილი და დეტალურად შეისწავლიან, ახლა მე ნამდვილად არ ვიცი მათი რატომ მათი პროფესიონალიზმის პირობებში რამდენი ხანი დაჭირდება თქო კონკრეტული თითოეული საკითხის შესწავლას მაგრამ ეს იქნება აუცილებლად და სხვადასხვა ეს ის ორგანოა რომელიც ძალიან ხშირად შეეკითხება გამოძიების პერიოდში შესწავლის პერიოდში ხელისუფლებას ეს რატო გააკეთა საიდან როგორ მოიტანეთ და გარწმუნებთ რომ აი თქვენ შეკითხებს ჟურნალისტების ქართველი ჟურნალისტების შეკითხებს თუ არ პასუხობენ მათთვის ვალდებულები იქნებიან გასცენ პასუხი და ეს ძალიან გაუჭირდებათ სხვადასხვა მე გავიხსენებ აი გახსოვთ ეს ტერორისტული აქტი ფული რო ჩამოგვარტეს საქართველოს ბანკში კი ბატონო იქ ჩემი ინფორმაციით მე არა მაქვს ამის საბუთები რა საკვირველია მაგრამ მოხდა ძალიან მარტივი რამ ჩამოსული იყო მანივალის დელეგაცია ეს ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შექმნილი და მათ დასვეს შეკითხვა შინაგან საქმეთა მინისტრს ან სამინისტროში რომ რატო წაართვით ამ ბანკს ეს ფული პასუხი ვერ გასცეს იმიტომ რომ პასუხი შეუძლებელი იყო გაეცათ და მათ თქვენს რომ ჩვენ ამას წლიურ ანგარიში აუცილებლად ჩავრთავთ ამიტომ სასწრაფოდ საიდუმლო წესით ჩვენც მათივე ასე ვთქვათ დანიშნული ჟურნალისტიდან გავიგეთ ხო გვარიც მახსოვს ედიბერიძე და პირდაპირ ისე ბრალდება იყო ჩემს მისამართით რომ ჩავახშმა ფული მიიღო და ჩუმაძის ვარც კი ამბობსო შეიძლება მეთქვათ ეროვნულ ბანკში ჩვენს ანგარიშზე მალულად შეუტანიათ ეს ფული მე იმას გავიგებდი ზუსტად ორი კვირის მერე ამ ქალბატონ ედიბერიძეს რომ მოიხსენებინა ერთი კითხვა მარტო ბატონო და ესე იგი უხერხული კითხვა კი არის მაგრამ უმშევარი რჩები თქვენ პრაქტიკულად როგორ ჩანს 13 წელი ვიყავი უმშევარი ესე რომ ეს ქრონიკულში მქონდა გადასული მაგას ძალიან ადვილად მივეჩვევით და მithumetes უმუშევრობა ჩემთვის უსაქმურობას ნამდვილად არნიშნავდა არასოდეს და არც ახლა არნიშნავს ჩემთვის უმუშევრობა ნიშნავს უხელფასო ტყოფნას ნუ 6 მილიონი გავხსა სამეგრელო არა მაგრამ ახლა მე საიდან მოვედი ქართულ საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის და სიმართლე გითხრათ ხანდახან მსხვენია ხოლმე რომ მე აი ამ ცხელ ზაფხულს და ცხელი პოლიტიკური ტემპერატურიდან ხო არაფერი პოლიტიკაში გადახვალ აბასაცავ ხო რომ მე გვერდზე მდგევარ და ვიბრძვი თქვა ბანკის გადასარჩენად ну ваши руса ჩემი მეგობრები მაჟორიტარობასაც ხوارაფი ადრე გქონდა მაгазиზე საუბარი იმაში ну ჩემი უარიც არ იყო მარტო ჩვენ შევთანხმდით რომ ესე არი ვარგებდა ეხლა ვნახოთ ძალიან დიდი მადლობა ნახოთ მე ჯერ არ დამიკარგია იმედი იმიტომ რომ მე ვერ ხედავ საფუძველს რატომ უნდა დავტოვო უნდა წარმოთებას გისურვებ ამ შემთხვევაში ქართულ ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი იყო ჩვენ ისტორია